Gomis incident is monatile sport is ada ahalgaz dobis ministan, tamis muadgilestan. Vistan erta chavda lado vardela shuli sam tradiashi. Adamiane Bironovic kahi kaladish tapshi amoitsnes. Gegmiuri dezinfekcia tu oponentem tabzoli suchuolo metodi. Challenge khashi otsnebis aktivistebi amerikuli peplis satsinaamde goshkhamit shetsamles. Es sheileba trasaze. Gaaketo, shekreba akari, khalkhi akari, amas aketebe. Ese Rodionos ar gauketebias, Rodionos. Shertebuli shtadebis qopili elchi momoval archevnebze opozitsiis represiebsa da mediis tavisuflebaze sakartveloshi. Ekskluziuri interviu William Kortnistan. Rats akhla khteba sakartveloshi demokratiul archevnebs sapkhes uknis. Dasavletisvis ki es archevnebi zalyan mishnolovania. Tu archevnebi arasamartlianad chatarda shertebuli shtadebis sakartvelostan tanamshomobis interes dakargavs. Americul peplis s-a ținut de gocșnari să cutari masacle obisnui n-am de cum am lăsat sitret. Alenți chis a adgil obrume. Chiar și plebam cartul i-a ținut bismam crețește crebis a adgil zegam oicena. M-am neblobat că de nulia sursatis un neblobis am să xuri sau tamancani. Tvinari an adam ia nebivin stau suplebas adlas. Chalchi crebis a adgil ze. M-am lăsat niftiere bagaușa. Zer terti madganit. Alenți chis raionis adgil obrume. Chem am lăli lenim cu arat chelia. Mandres ati adam ia nimot am la. Alenjihis municipalitetis opel jgalshi kartuli otsnebis majoritar deputatobis kandidatis mosakhleobastan shekhvedra amerikuli peplis shemtsamlavi khsnaris sheshkhurebit dasrulda. Spetsialurma avtomobilma soret im territoriaze chaiera, sadats shekhvedra mimdinareobda. Tundats erti tsuti sheezlo mas am adgilze, sadats praktikulat khets arari da araperi arari es ar gaeketebina, magra mati mizani იყო დაშინება და ჩვენი შეწამება ალბათ შეგვწამლეს ბატონებო მის კი არესმით რო ასეთი ღონისძიებების ჩატარებით პირიქით ხალხს ამწარებენ სადაც შეკრების ადგილი იყო მოსახლეობა და შეხვედრის ადგილი ყველაზე დიდი კონცენტრაციით გაუშვეს საჭიროებას არ მოითხოვდა ამას ხეები არა იქ ახლოს რამ ადგილზე შენობებით გასდა მინდორია Americul peplis შესაწამლი პრეპარატით 10 ადამიანი მოიწამლა ისინი თავბრუსხვევას და თვალების წვას უჩივიან დამეწყო თავბრუსხვევა პლუს მაგას ყელწვა თვალებში წავიგრძენი მომხდართან დაკავშირებით სპეციალური განცხადება სურსათის უვნებლობის სამსახურმა გაავრცელა მათი თქმით გეგმური შეწამლის შესახებ ადგილობრივებს ინფორმაცია წინადღით მიაწოდეს განცხადების მიხედვით მოსახლეობის გაფრთხილება წამლობის დაწყების წინაც მოხდა თუმცა ამას რეაგირება არ მოყოლია საპირისპიროს აცხადებენ კოალიციის მხარდამჭერები წამოვედით გამოგვეკიდა გამოყვა უკან გაიარა იდგა ხალხი ჩაოლებრად ლაბარაკი მიდიოდა წამოვიდა მოატრიალა წამო პირდაპირ ხლა ეს შეიძლება კადრებში არ ჩანს კიდე კარგად რაც მოხდა ქსელამდულეში რა პირდაპირ შეგვაფქვია სახეში რა ქართული ოცნების დაზარალებული მხარდამჭერების განცხადებით თუ ადრე ხელისუფლება მათ დასაშლელად ხუთიანებში გამოწყობილ აქტივისტებს იყენებდა ახლა ახალ მეთოდს მიაკრა უჩვენებთ სოფლოს ეს კადრები და ყველა მიხვდება ვინ არის სააკაშვილო მისი ხელისუფლება უცხოთა შორის კომისიის რეკომენდაციისა და დაკისრებული ჯარემის მიუხედავად ქვეყნის გამგეობებში კვლავ გრძელდება ნაციონალური მოძრაობის უკანონო აგიტაცია. ამჯერად მართველი პარტიის პლაკატები საკუთარ კაბინეტში ოზურგეთის რაიონის სოფელ კონჭკათის რწმუნებულს აქვს გამოკრული. ამის გარდა ნაციონალური მოძრაობის საარჩევნო შტაბები დუშეთისა და სიღნაღის რაიონების საკრებულოებშია განთავსებული. ნახეთ სახელმწიფო შენობები, რომლებიც ნაციონალური მოძრაობის პარტიულ შტაბებად არის გადაქცეული. საკრებულოებისა და გამგეობების გარდა სააკაშვილის ხელისუფლება საკუთარი პარტიული მიზნისთვის თეატრსაც კი იყენებს. Ne tu tânăr gâne gras. Jumber Mikatadze, cabinetul კედლებიდან მართველი პარტიის სააგიტაციო პლაკატები 2008 წლის არჩევნების შემდეგ არ ჩამოუხსნია. ოზურგეთის რაიონის სოფელ კონჭკათის რწმუნებულმა შესაძლოა ჩალაუბნელი კოლეგის ბედი გაიზიაროს. უკანონო აგიტაციის გამო ვალერი ბარნაბიშვილს სასამართლომ 1000 ლარიანი ჯარიმა დააკისრა. კახეთის საინფორმაციო ცენტრის მიერ გავრცელებულ მასალას ჯერ უწყებათა შორისი კომისიის რეკომენდაცია მოჰყვა. შემდეგ კი ცესკოს გადაწყვეტილება კანონდარღვევაზე სასამართლოსთვის მიემართა. ეს ამდენი ხუთიანები რო გაქვთ ამკრული უფლება გააქვთ
Eski uko Sighnaghis raioni sopeli Anagaa, sadats saqrebulos shenobashi martveli partiis saarchevno shtabia gaxsnili. Es dashvebuli ari tu isit kanoni? Sen informatsias ar gadzlev. Mishas khalqi vart da dzirs kartuli otsneba. Chven gol jurnalistebi vart. Mesmis arve tanqobit aranaeri informatsias ar vadzlevt kartuli otsnebis televiziyas aranaeri informatsias ar vadzlevt. Gaumarjosh Mishas, Mishas vemshakhur vemsakhurebi da vartnats mozdraobis tsevrebi. Anaga gamonaklisi ar aris. Naționaluri mozdraobis adgilobrivi organizatsiis ofisi Sighnaghis teatrshits aris gaxsnili. Igive xteba Dushetis rayonis sopol Chartalshits. Naționalebis aktivistebs Tsqetsa Mtianetis sainformatsio tsentris jurnalisti esaubra. Tkven ras tarmoadgen tam shtabshi? Rami, chemse da ai gmorikebi. Patro modi ra esi rami vatku rami ra is qora vara kvira. Rami tsi ras tarmoadgen ubraut Am morit eu, trurami, mi-am uitat să caut ce-ți pasă. Am dat ina urșem tchovașit vergair cu a ihtistuare naționalului mozdraoba plus partiz kiraobistuis. Tu, concretul administrațiul organos, adiclobul cititor tlobistia ce se bulepas, ax hot imis resursi rom, erti o tehnicam mohos, erti politicuri subiectistis, es tu cot havis tauși eu și leba gulis mob desrom, schap artieps, analogiuri pire obe bit hamusas domobis sașua leba, am și nebazi arapta și se pomisate su cu ekneba administrațiul resursi su canenă camogarit. Naționalul მოძრაობაში აცხადებენ, რომ მართველი გუნდი ყველაფერს გააკეთებს წინასაარჩევნოდ ადმინისტრაციული რესურსის გამოყენების აკრძალვისთვის. Თუმცა დედაქალაქში არაერთხელ გამეორებული განცხადება და რეგიონული რეალობა ერთმანეთს ხშირად არ ემთხვევა. Საქართველოს პრეზიდენტი მტრის სოცნების წინააღმდეგ სტუდენტური დასაქმების პროგრამის მონაწილეებს მიხეილ სააკაშვილმა დარაზმვა და მტრის სოცნების წინააღმდეგ წასვლა მოსთხოვა. Ოცნებას პრეზიდენტი ამბობს, რომ უკვე ხშირად ახსენებს. სააკაშვილი სტუდენტებთან თავისუფლების ფაზზე საუბრობს და იქვე ამბობს, რომ თავისუფლების დათმობა რომელიმე სხვა პოლიტიკური ძალისთვის დაუშვებელია. Anacleașii ceasulma Mihail Saakashvilma ახალ გაზრდებს მორიგი მიზანი დაუსახა. ბრძოლა მტრისოცნების წინააღმდეგ. Ყველა ერთად უნდა იყოს დარაზმულები, ყველა ერთად უნდა შევძლოთ, რომ არ გაახდეს ჩვენი მტრის ოცნება, საქართველომ არ დაუთმოს თავისუფლება ნებისმიერ სხვა პოლიტიკურ ძალას, ნებისმიერ სხვა გარედან მოხოლ სუბიექტს. რადგან მიხეილ სააკაშვილს არ დაუკონკრეტებია ქვეყნისთვის ან საკუთარი პოლიტიკური ძალა რომელია, ან სხვაში ვინი გულისხმება, ამაზე საუბარი არც ნაციონალურ მოძრაობაში ისურვეს. მართველი გუნდი მიიჩნევს, რომ პრეზიდენტის სიტყვები კომენტარს არ საჭიროებს. ოპოზიცია კი მიხეილ სააკაშვილს საკუთარ ფუნქციას ახსენებს. Prezidentul este gândit არის ზღარგადასული და ის როგორც ჩანს უკვე რეალურად ვეღარ ხვდება რომ მას ქვია საქართველოს პრეზიდენტი და ის არ არის მხოლოდ ნაციონალების თავმჯდომარე. Სააკაშვილმა მოახერხა ის რომ დღეს საქართველო არის უფრო პატარა ვიდრე იყო შევარდნაძის დროს. Ექსპერტი ხათუნ ალაგაზიძე ფიქრობს რომ ქართული პოლიტიკის საფირმო ნიშანი მტრის ხატის შექმნა კვლავ აქტუალურია, რადგან მართველი გუნდის ლოგიკით მტერი რუსეთი, მისი ინტერესების გამტარებელი კი ქართული ოცნება, ექსპერტი ერთ შეუსაბამობაზე საუბრობს. Გამოდის რომ 2003 წლიდან მინიმუმ 6 წლის განმავლობაში საქართველოს ხელისუფლება საფინანსებდა სწორედ რუსეთის ტვინი და ხელი. Და მოგახსენებათ რუსეთი ქველმოქმედებითა და ჰუმანიტარული დახმარება დიდად არ გამოირჩევა. ისამ დაფინანსების რაღაცას რაღაცას მოითხოვდა ხო ბუნებრივია ხელისუფლებისგან და თუ ჩვენ ამ ლოგიკას გავყვებით აბსურდამდე მივდივართ. Გამოდის რომ ორივე პოლიტიკური ძალა რუსეთის ინტერესებს ატარებს საქართველოში. Ერთთან სიფრთხილის გამოჩენის გარდა პრეზიდენტმა ახალგაზრდებს არჩევნებში მონაწილეობისკენაც მოუწოდა და 10 წლის შემდეგ ანაკლიაში დისკოთეკაზე შეხვედრას დაპირდა. Ევროსაბჭოს საპარლამენტო ასამბლეის გუშინდელ განცხადებებს გამოხმაურებები მოყვა როგორც მთავრობაში, ასევე ოპოზიციაში. ხელისუფლების მიერ საპასუხო განცხადებას დღეს უკვე ქართული ოცნებაც გამოეხმაურა. ოპოზიცია მთავრობას ასამბლეის მიმართ არაკორექტულობაში ადანაშაულებს. თავის მხრივ ხელისუფლება კოალიციას მათი განცხადების არასწორ ინტერპრეტაციაში სდებს ბრალს. ასამბლეას საქართველოს ხელისუფლება ოპონენტების დევნის გამო გააკრიტიკა. Ევროსაბჭოს საპარლამენტო ასამბლეის თანამომხსენებლების განცხადების შესახებ მთავრობის პასუხს კოალიცია ქართული ოცნების პრესსპიკერი სპეციალურ ბრიფინგზე გამოეხმაურა. Ევროპის საბჭოს საპარლამენტო ასამბლეის მიმართ გამოთქმული ასეთი შეფასება და მისთვის ასეთი იანდიყის მიწებება, რომ ევროპის საბჭოს საპარლამენტო ასამბლეა იყიდება და ქართულ ოცნებას და ბიძინა ივანიშვილს ნაყიდი აქვს იგი, მე ვფიქრობ, არის სულ სხვა კატეგორიის საკითხი, სულ სხვა კატეგორიის ბრალდება და პირველ რიგში ამას საერთაშორისო თანამეგობრობა გასცემს პასუხს.
საქართველოს მთავრობის ოფიციალურ ვებგვერდზე გავრცელებულ განცხადებაში ნათქვამია, რომ საქართველოს მთავრობა კატეგორიულად უარყოფს ბიძინა ივანიშვილის კოალიცია ქართული ოცნების ლობისტების მიერ გავრცელებულ ბრალდებას, რომ ხელისუფლებამ გაყინა ქართული ოცნების ან მასთან დაკავშირებული პოლიტიკური პარტიების საბანკო ანგარიშები. Martoli Gundi cartul oțnebă să-mi tau robis ganț ca de bis arastor interpretația și adana și auleps. Calbătoamă, pangicit, că ganț ca de rotit cu sacartul tau robă, cu arom, eu s-a prea smoc să ne vlebe în lobis TV, cartul oțnebis este care ganț rachsit ruece, mi-a de tarap, da, s-a zgodobis. Deci tomă și acuani și stălă obă, gider clubul meu, prum. Moc să ne vlebe în uțga, că este ganț ca de bucondat. Arastor informația, mitode buli, arastruli, mai ciurs pacte și eu coșeț tomă. საქართველოს შესახებ ევროსაბჭოს საპარლამენტო ასამბლეის თანამოხსენებლებმა გუშინ განცხადება გაავრცელეს, რომელშიც გამოხატეს შეშფოთება საქართველოს ხელისუფლების მიერ ოპოზიციური კოალიცია ქართული ოცნების საბანკო ანგარიშების დაყადაღების გამო. Ქართული ოცნების საბანკო ანგარიშების დაყადაღება აფერხებს ოპოზიციური კოალიციის მონაწილეობას საარჩევნო კამპანიაში. ეს შეშფოთებას იწვევს, განსაკუთრებით კი იმ ფონზე, რომ არსებობს არაერთი ბრალდება სახელმწიფო აუდიტის სამსახურის მიკერძოების შესახებ და ასევე სანდო ორგანიზაციების, როგორიცაა საქართველოს ახალგაზრდა იურისტთა ასოციაცია ცნობები, რომელიც კითხვის ნიშნის ქვეშ აყენებს ამ საკითხებზე სასამართლოს მიერ მიღებული გადაწყვეტილებების სამართლიანობას. Საპარლამენტო ასამბლეის დელეგაცია საქართველოს რამდენიმე ხნის წინ წინასაარჩევნო გარემოს შესასწავლად ესტუმრა. დელეგაციის წევრებმა შეხვედრები გამართეს მთავრობისა და ოპოზიციის წევრებთან. აღნიშნული განცხადება ასამბლეის თანამოხსენებლებმა დანიელმა დეპუტატმა მიკაელ აასტრუბიენსენმა და ლატვიელმა დეპუტატმა ბორის სილევიჩმა გუშინ გაავრცელეს. Რა მოხდება იმ შემთხვევაში, თუ არ შეწყდება პოლიტიკური რეპრესიები და თუ საპარლამენტო არჩევნები გაყალბების ფონზე ჩაივლის? ამერიკელი გავლენიანი დიპლომატი იმ საფრთხეებზე საუბრობს, რომელიც საქართველოს ელის. შეერთებული შტატების ყოფილი ელჩი საქართველოში უილიამ კორტნი კიდევ ერთი დასავლელი პარტნიორია, რომელიც აცხადებს, რომ არჩევნების გაყალბების შემთხვევაში ქვეყანა დასავლეთის ნდობას ვაშინგტონი კი თბილისთან თანამშრომლობის ინტერესს დაკარგავს. მეცხრე არხის ექსკლუზიური ინტერვიუ უილიამ კორტნისთან, სადაც ის საქართველოში პოლიტიკური ოპოზიციის რეპრესიებზე ჟურნალისტების დევნასა და შანტაჟზე საუბრობს. მოახლოებულ საპარლამენტო არჩევნებს საერთაშორისო საზოგადოება ყურადღებით აკვირდება. ექსპერტები და დიპლომატები უკვე ხმამაღლა აცხადებენ, რომ არჩევნების გაყალბების შემთხვევაში საქართველო დასავლეთის ნდობას დაკარგავს. რატომ არ აქვს დღემდე ბიძინა ივანიშვილს საქართველოს მოქალაქეობა? რატომ ეკისრება მას ყოველდღიურად მილიონობით ჯარიმა? ვაშინგტონში ამ კითხვებზე პასუხს ელიან. Situation in Georgia. საქართველოში დღეს შექმნილი ვითარება ნათელია. პოლიტიკური ოპოზიცია რეპრესიებს განიცდის. დალუქულია მათი პირადი საბანკო ანგარიშებიც. ჩემთვის გაურკვეველია, რატომ არ აქვს ბიძინა ივანიშვილს დღემდე საქართველოს მოქალაქეობა, ან რატომ უნდა იხადოს მან დიდი რაოდენობით ჯარიმა. მინდა გავერკვე ყველაფერი ამაში, რაც ახლა ხდება საქართველოში დემოკრატიულ არჩევნებს საფრთხეს უქმნის. დასავლეთისთვის კი ეს არჩევნები ძალიან მნიშვნელოვანია. თუ არჩევნები არასამართლიანად ჩატარდა, შეერთებული შტატები საქართველოსთან თანამშრომლობის ინტერესს დაკარგავს. There could be more unrest in Georgia, and in the West there could be a reduction of interest in Georgia. დასავლეთში წინასაარჩევნო პროცესების გარდა კრიტიკულად აფასებენ საქართველოს ხელისუფლების მიერ დამოუკიდებელი მედიის შეზღუდვასაც. Three national networks are controlled by the government. საქართველოში სამ ძირითად ტელემაუწყებელს ხელისუფლება მთლიანად აკონტროლებს. დამოუკიდებელი მედია შეზღუდულია. ახახან Associated Press-მას დაბეჭდა მასალა, თუ როგორ დევნიან და აშინებენ ჟურნალისტებს საქართველოში. სიტუაცია ერთგვარად რუსეთისას გავს, სადაც პრაქტიკულად აღარ არსებობს თავისუფალი პრესა. ამ ყველაფერს საერთაშორისო საზოგადოებამ მკვეთრად ნეგატიურად აღიქვას. This is a negative indication in the West. საქართველოს ნატოში ინტეგრაცია, ქვეყნის საგარეო თუ შიდა უსაფრთხოება, ყოფილი ელჩის აზრით, მხოლოდ რეალური დემოკრატიის დამკვიდრებითაა შესაძლებელი. It's hard to tell when NATO will be ready to accept. ჯერჯერობით გაურკვეველია, თუ როდის გახდება საქართველო ნატოს წევრი. საამისოდ ბევრი რამაა გასაკეთებელი. თავდაპირველად უნდა გაარკვიოთ ურთიერთობა რუსეთის ფედერაციასთან. შემდეგ აფხაზეთისა და სამხრეთ ოსეთის საკითხია გადასაწყვეტი. მხოლოდ ქართული საჯარისო ნაწილების ერაყსა და ავღანეთში გაგზავნა საკმარისი არ არის. უმთავრესი ქვეყანაში დემოკრატიული გარემო და ჯანსაღი ეკონომიკური რეფორმებია. დღევანდელი ქართული რეალობა კი ამის საშუალებას არ იძლევა. That will be an obstacle. ქვეყნის განვითარების აუცილებელ პირობად ექსპერტები და პოლიტიკოსები სამართლიანი არჩევნებისა და თავისუფალი მედია საშუალებების გარდა დამოუკიდებელ სასამართლოს მიიჩნევენ.
Lada Varzelashvilis da sportis sva magalchinosnebis samtradiashi gadasakhlebis realuri mizani video kadrebit dasturdeba. Gadagebuli masala sportis ministris impirebtan kavshirsa dasturebs romebats randomime dghis cin kakhi kaladzis mshobliur sopelshi provokatsia moatsqos. Ert-erti madgania krivis federatsiis vitseprezidenti David Tsiklauri. Mis garda gomis chqobis kadrebshi amotsnobilia kidev randomime piri matchoris ori tbiliseli mokrive dzmebi dunduebi. Tbilisidan samtradiashi gadasmuli egre tsodebuli sportuli desanti sastumro tsiskarshi tskhovrobs. Comis 13 augustos incidentis monazilebi. David Tsiklauri, საქართველოს კრივის ფედერაციის ვიცე-პრეზიდენტი და ახალგაზრდა მამაკაცი წითელი მაისური, რომლის ვინაობაც უცნობია, თუმცა იმავე ინციდენტში ის Tsiklauritan ერთად მუშტი კრივითაა დაკავებული. Ra kavshiri aqt am adamianebs ministr Vlado Varzelashvilitan da mis moadgilestan, David Namdralaurtan. Scadrebi randomime dghis samtredieshi sasturo tsizlashi itsqi jurnalistema gadaiges am kadrebidan mechri akhma soret gomis incidentis monatsileebis identifitsireba moakherkha akhalgazrdebi romlebis gomshi kakhi kaladzis mosakhleobastan shekhvedris chashlas mushtikrivis stilobnen Vlado Varzelashvilitan da David Namdralaurtan ertad sasturo tsizlashi randomime kvirs indabinadzi am kadrebshi David Tsiklaurisa da tsitel maisurieni akhalgazrdis garda chanan motrivoebi zmebi dunduebi da samtredieli kanonieri kurdis anzor gogo იგივე აზოს შვილი, შალვა გოგოტიშვილი. Am incidentis შემდეგ სამტრედიის მუნიციპალიტეტის საკრებულოს წევრმა და ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენელმა მიხეილ ნიკოლეიშვილმა ნეტკაზეთან გამორიცხა შეხვედრაზე პროვოკატორების არსებობა. Aravin ar იყო იქ პროვოკატორი, უბრალოდ კალაძესთან ჰქონდა შეტიტყვები. Როდესაც აღნიშნულ ვიდეოს დადებენ საიძე და ასახელონ რომელი არ არის გომიდან და მე მოგიტანთ მათ პასპორტებს, მათ მისამართებს და ერთი კაცის თუ არ იქნება გომელი, მე ვარ პირადად პასუხისმგებელი. Ადგილობრივები ამბობენ, რომ სამტრედიაში ეგრეთ წოდებული ზონდერები კახი კალაძის პოლიტიკური აქტივობის გამო ჩამოიყვანეს. თავად ქართული ოცნების მაჟორიტარობის კანდიდატი კი დარწმუნებულია, რომ ხელისუფლება სამტრედია წაგებული აქვს და მხოლოდ ამორჩევლის დაშინებით ცდილობს ბიზნეს მიღწევას. Federației Sanzvanele, președinte, Tsiklauri, vinme Tsiklauri. ხო შესვლა გადავიღეთ მანქანით რა ჯიპი შევიდა მიდი სამტრედიაში ეგრეთ წოდებულ ზონდერებზე მას შემდეგ გალაპარაკდნენ რა სპორტისა და ახალგაზრდა ჯგუფურად მოქმედებდა და ხალხის დაშინება და ტერორი მიდის ჟურნალისტებმა სხვადასხვა ადგილზე დააფიქსირეს თავად ვარძელაშვილი კი ამბობს, რომ ის ნაციონალური მოძრაობის ადგილობრივი მაჟორიტარობის კანდიდატის მხარდასაჭერად ჩავიდა სამტრედიაში. არის პოლიტიკური თანამდებობის პირი და აქვს უფლება წინა საარჩევნო კამპანიაში. მე ახლა სწორედ სასტუმრო ცისკარის მიმდებარე ტერიტორიაზე ვდგავარ, იმ სასტუმროს ტერიტორიაზე, სადაც ლადო ვარძელაშვილი და მისი მეგობრები იმყოფებიან. ისინი რამდენიმე დღის წინ შემოვიდნენ ამ სასტუმროში და დაბინავდნენ. სასტუმროს ადმინისტრაციაში პირად საუბრებში ამბობენ, რომ ესენი არიან დაახლოებით 20 ადამიანი, 20 ახალგაზრდა, რომლებსაც ერთი თვის განმავლობაში აქვთ სასტუმროში დაბრუნილი ნომრები. სხვათაშორის სამტრედიაში ძალიან ძნელია დღეს სასტუმროსა და საოჯახო ტიპის სასტუმროებში ნომრის შოვნა, ასე ვთქვათ, რადგან როგორც ამობენ, იქ ეგრეთ წოდებული ზონდერებით არის სავსე. Მადლობა, იმედა დარსალია. სამტრედიაში იმ სასტუმროს მიმდებარე ტერიტორიიდან საუბრობდა, სადაც მივლინებაში მყოფი სპორტის მინისტრი ცხოვრობს. თქვენ უყურებთ 19:09 საათზე ჩვენი მოსმენა, ასევე შეგიძლიათ რადიო უცნობზე FM 98. საქართველოს ხელისუფლებას ეკონომიკური განვითარების ახალი პოლიტიკა აქვს. პრემიერ-მინისტრი ბიზნესში მთავრობის აქტიურ ჩარევას ითხოვს. ვანა მერაბიშვილი კახა ბენდუქიძის პრინციპებზე უარს ამბობს და თავისუფალი ბაზრის ნაცვლად საბჭოთა კავშირის დროინდელ ეკონომიკური სქემის დამკვიდრების მომხრეა. ყოველ შემთხვევაში ამასეუბნება იმ გლეხებს, რომელთანაც წინა საარჩევნო შეხვედრებს ატარებს. უკრაინაში ნაყიდი მაცივრები პრემიერ-მინისტრის კიდევ ერთი დაპირება ხალხს. ჯობია კერძო ბიზნესმა განავითაროს. თანამედროვე ქართული ეკონომიკური დოქტრინის იდეოლოგი ახალი პრემიერ-მინისტრია. ბიზნესში სახელმწიფოს წარმართველი როლის შესახებ ვანო მერაბიშვილის იდენტურ განმარტებებს ხუთი სოფლის გლეხობა რიგრიგობით ისმენდა. აუდიტორიას არცა ჩენიშნა არ ქონია. მე თავი ისევ ვიყავი ამას, მე ვიზიარებდი, რომ თავრობა არ უნდა ჩაერიოს კერძო ბიზნესში. არ უნდა შეუშალოს მას ხელი და თუ თავრობა ჩაერიოს კერძო აღარ გააკეთებს და ასე შემდეგ და თეორიებს. ამ თეორიამ არ გაამართლა. Mara me chvele kha mekhvtit ro samtsokhorot biznesma bolomde ver moakhakhe ganvitareba. Saakashvilis dajinebuli motkhona iqo ro sasrapo daitsqot ami. Dodarmosulishvili ishiati gamonaklisia matgan vin sakutari biznesis tsarumateblobas sakhmtsipo ganuqitkhobas ghiad miatsers. Samartals manuels imdros miagno rodesats metsarmeoba khelisuflebis charevitsgan jer kidev tausifali unda qopiliqo.
მიმდინარეობდა ესე მასიური დატერორება მცირე და განსაკუთრებით მცირე და საშუალო ბიზნესს. ის კი არის მსხვილი ბიზნესი როა, თვითონ კონტროლირებადი როა, თვითონ პრეზიდენტისგან. ისინი შავდღეში არიან, იმიტომ რომ რომელწუც რას წაართმევენ, რას გადაახდევინებენ, რა შეატარინებენ ეს პრეზიდენტმა იცის ხოლოს როდის რა მოუვა რა. თავისუფალი ეკონომიკის მიმდევრები, რომლებიც 2003 წლიდან თეორიის ერთგულნი დარჩენ პრინციპების დაცვისას კახებენ დუგიცის მხარდაჭერას ვეღარ გძნობენ. ჩვენ გვექნება სიტუაცია, როდესაც ყველა იქნება დამოკიდებული ხელისუფლებაზე და ხელისუფლებაში კონკრეტული ადამიანები შეინიშნებენ თავის პოზიციას, იმიტომ რომ ისინი უბრალოდ დანარჩენ ადამიანებს პოლიტიკურ სისტემას მოუსპობენ არჩევნების საშუალებას. ეს არის მოდელი, რომელიც თამაშდება, სამწუხაროდ ჩვენ წავედით ძალიან უკან. მე არ მინდა დღეს ისეთი სიტყვები ვიხმო, როგორც არის ფაშიზმი, მაგრამ ძალიან მსგავსი მოდელია, სწორედ ეს არის ფაშისტური მოდელი. ეკონომიკური მართვის უკეშ საბჭოურ გამოვლინებებს მართველ გუნდში დიდი ხანი ამჩნევენ სხვა ექსპერტებიც. ფიქრობ სახელმწიფო უნდა შეასრულოს მარეგულირებელი როლი, გარკვეული დირიჟორის როლი, იმისათვის რომ ესე იგი ბიზნეს სუბიექტებს მისცეს საშუალება, რომ სრულად გამოვლინონ თავიანთი ინტერესები და უზრუნველყოს თამაშის ერთიანი წესების დაცვა. ხოლო როგორც აქტიური მოთამაშე, როგორც აქტიური ფორვარდი, სახელმწიფო ამ შემთხვევაში ამ ფუნქციის შესრულებისაგან რაც შეიძლება თავი უნდა შეიკავოს. ექსპერტები არ გამორიცხავენ, რომ ეკონომიკური პოლიტიკით ქართული ბიზნესის ახალ ლოკომოტივზე მიბულ წვლილ და საშუალო მეწარმეებზე მეცარგებელს ისევ სახელმწიფო კორპორაციები ან მათი მფარველი ჩინოვნიკები მიიღებენ. ვანომერობის შუნა მიხელ სააკაშვილის მოთხოვნის შესრულება უკვე დაიწყო. პრეზიდენტმა გორის ციხის აღდგენის სურვილი ახალციხეში რაბათის კომპლექსის გახსნაზე რამდენიმე დღის წინ გამოთქვა. დღეს კი გორში უკვე აზონვითი სამუშაოები მიმდინარეობს. როგორი იქნება მე-6 საუკუნის ისტორიული ძეგლი და გაიზიარებს თუ არა ის მაგალითად ბაგრატის ბეც? ისტორიკოსები მეცხრართან ნაჩქარევი რეაბილიტაციის საფრთხეებზე საუბრობენ. ისტორიკოსი ელდარ მამისთვალიშვილი ერთ-ერთია, ვინც გორის ციხის ნაჩქარევ რესტავრაციას ეწინააღმდეგება. მისი აზრით, აღდგენითი სამუშაოები მას შემდეგ უნდა დაიწყოს, რაც სპეციალისტები ნაგებობას საფუძვლიანად გამოიკვლევენ. თუ ასე მომზადებლად, მან დაწყებული იქნება სარესტავრაციო სამუშაოები, ეგ იმას ნიშნავს, რომ ჩვენ მას არქეოლოგიურად ვეღარასოდეს ვეღარ შევისწავლით. მან ბევრი რამ არის, სხვადასხვა ეპოქების შრეები არის, რომელიც აუცილებლად უნდა იქნას შესწავლილი, გამოვლენილი. და აი ამის მერე ღმერთმა ხელი მოუმართოს ყველას. მე-6 საუკუნით დათარიღებული ციხე ტურისტების ფოტოობიექტივში ხშირად ხვდება. მათი ნაწილი მიიჩნევს, რომ გორის ციხეს რესტავრაცია მართლაც სჭირდება, თუმცა ისე, რომ მისი ისტორიული მნიშვნელობა არ დაიკარგოს. Maybe some reconstruction work. ციხე ძალიან ძველია, მცირე რეკონსტრუქცია მართლაც საჭიროა, მაგრამ ვიზიტორებს სწორედ სიძველე იზიდავთ. ამიტომ მისი ისტორიული მნიშვნელობა არ უნდა დაიკარგოს. გორის ციხის შესახებ პირველი წერილობითი ცნობა 10 საუკუნეში ჩნდება. ისტორიული ძეგლის იერსახე ბოლოს 18 საუკუნეში შეიცვალა. ცვლილება ციხის გარშემო არსებულ დასახლებებსაც შეეხო. სიმონ პირველის ქუშის მკვიდრ სვეტა ეგანიანს დაპირდნენ, რომ გორის ციხესთან ერთად რესტავრაცია მის სახლსაც ჩაუდარდება. ბალკონები ისევ ძველებურ სტილში მინდა რომ გაკეთდეს და მე თვითონ ვფიქრობდი და იმითო დავტოვე ასე каркаსი გაკეთებული მაქვს და თუ კი მოვლენ და ჩემზე კარგად გააკეთებენ და ვიცი რომ გააკეთებენ რა თუნდა მაგას ალკენი და თუ სიძველის ეფექტი უნდა იყოს აუცილებლად გორის ციხის აღდგენაზე მიხელ სააკაშვილმა ახალციხეში რაბათის კომპლექსის გახსნაზე ისაუბრა. ამიტომ ვანო გასაგებია რომ შენახენ ახალ წარმოშობი და ახალციხე უნდა აღვედგინა და გაგრძელდეს ახალციხის შენება. მაგრამ ბაბუაჩები, მიხელ სააკაშვილი, არის გორიდან წარმოშობით. გორში მინდა ასეთივე ციხე. გორის ციხე კულტურის სამინისტროს დაქვემდებარებაშია. აზომვითი სამუშაოები უკვე დაწყებულია, თუმცა ამ დრომდე უცნობია, როგორ სახეს მიიღებს ისტორიული ნაგებობა სამუშაოების დასრულების შემდეგ. სამხედრო ქალაქი ოფიცრებისათვის თავდაცვის მინისტრმა 1000 სამხედრო მოსამსახურისთვის 1000 ბინის გადაცემაზე განცხადება გააკეთა. თითქმის 35000 კვადრატული მეტრის ფართობის მიწის ნაკვეთი ეკონომიკის სამინისტრო 1 მილიონ ნახევრად შეაფასა. სამხედროებისთვის საცხოვრებელი კორპუსების მშენებლობა 2007 წელს დაიწყო, თუმცა რუსეთ-საქართველოს ომის შემდეგ აღარ გაგრძელებულა. თადარიგის ოფიცრები და მკვლევარები სამხედროებისთვის ბინების 2012 წლის სექტემბერში დარიგებას არჩევნებს უკავშირებენ და სამხედროების ხმების მიღების მცდელობაზე საუბრობენ. სამხედრო ქალაქის 1000 ბინას 1000 სამხედრო მოსამსახური არჩევნებამდე ერთი თვით ადრე მიიღებს. თითოეული ბინის ღირებულება დაახლოებით 35000 შეადგენს. ამ ეტაპზე მხოლოდ ერთი კორპუსია ჩაბარებული. თავდაცვის სამინისტროს სამხედრო ქალაქში შეიარაღებული ძალების 1000 სამხედრო მოსამსახურეს ბინებს სექტემბერში გადასცემენ. ეს არის საჩუქარი სახელმწიფო სწორედან და კიდე ერთი მაგალითი იმისა, თუ როგორ ზრუნავს თავრობა და სახელმწიფო ჩვენ ჯარზე და ჩვენ ჯარისკაცებზე.
Tadaregis ofițerii ațxadeben rom sapensio asekamde armiidan ise daithoves rom aranaeri privilegie samsakhuris periodchi armi uinjebiet. Ofițerte ganxadebit kveqnis tineshi damsakhurobis miuxedevat isini pensiis da lgotebis gareshe darchnen. Arundat rom khals pensia misen da isorov gaushar rom arts pensia, arts samsakhuri arapeli da unda ijde sakhshi, unda izvalo, meti arapeli. Ertitzeli hau gugumusebari berda, sobulebaz begabize, gaman tabizublen, amireke, no, tabizupalik jarru, beda mehazer bat gezetz. Rizgamo, bisetekze gaman tabizublen. Ulat gebaze zertu zetmedia zalbaria. Zaharte xorizu gamtziru aloba Sakartvelos aghmasrulobeli direktoriak giga uri atzkodeb zrom tau datzu isa ministruz iniciatiba si bine, bizdari gebaztan nakav sirebit, kanoniz dargoe vararis. Tumca eczus zore zine saarčenu periodze damtko vaizuz. Amestan giga uri pikrop zom jarizkatze bizkhmeb smartveli gundi meiteps. Ima sa cargamu uri cxavro sheileba, tliana tuteli tau datzu isa ministro azlev zkhmas martvel partijas. Magram statistika, rogorc tkuen tkuit, statistika zustat amas anakhebs rom zalian beuri სამხედრო მოსამსახურე ხმას აძლევს მართლ პარტიას. Კვლევარები აცხადებენ, რომ ეჭვს პროექტის ბიუჯეტიც იწვევს, რადგან უცნობია რა თანხით მოხდება სამხედრო ქალაქის მშენებლობის დასრულება. Dildan Khmauri qo dges Telavshi Sofel Vardis Ubnis Centrshi stikhisagan dazaralebulebi khelisuflebas puladi kompensatsiebis usamartlod gatsemashi adanashauleben. Amoberom tanxa iset ojexebs chaeritsxat visats art sakarmi da monakveti ak da art zvenakhi. Mosakhlobis braldebas uarqopen adglobru titmartvelobashi yuristebi ki amomrchevlis mosqidvaze saobroben. Stichidan erti tu șem de dazarele bule bitelov și pula de compensație bisară s-a rodgat se mazi sau blube. Matit mi tanha este tot ce hef șari s-a rom lipsat sa s-o glosame ordeona cu tebi arept. Realura dazarele bule psghiare hmare bien. Armat zleven, rogor, il de bieru i kneba. Gușin ați mi avit, gușin ți ați mi avit, dar divers hanichit, hanichit, arali. Cem guerci mi se insete, romne, sa cem zemeta tare cu tnodat. Aravit mena hiara, cat cu ebi. Am heivani, ma hogeub nebiai ramdeni me metraze. Mei misc ma coșena ovena și aragat. Nu vor șei liba. Compensație bisară s-a rodgat se mai zisau broben sopel kisis hevși. Am bubend rom tanhe bisher ce uit gaița. La ze gaița, tana storat, visat na klebat konda postani, da sartar konda ima zecta, visat tukat hutetasi laris gaupuce da. La ze gaița, ert na irat compensație, atas hutasi lari. Mosahleu bispral de bepsuar copentela vis gam geobeși. Cam geblis mod gile vaja zurușuili gan martavstrom, scapsi pacte bisdada sturo bisem tkova și sakmeria gire biscare și ardar ceva. Tu vin me arestora da arișeșcan arișeșcan deși azi își maze bimjelupta mie ce ma kide da ma te bici compensație. Realizarea liscarește compensație biscate masișcli samar trizdane și au ladam obțevli spirit de primos cât vad mișners juristică te ma zacareșuili. Rătchmă unda samartele brivate saris pirda primos cât vad am obțevli s n-am dulat eu aștepti concretule pacte birom adamene bi arțhorob nesopelși da ia calacine chamovne nimiscam ro ai hot carcauli taha esari sisli samartli stana shauli. Telovși atobis dazarele buliojachi am drum de puladi compensații smolodinșia. Khmauri moqva Chargalshi Vajabshavlas muzeumis direktoris Lela Razikashvilis tamamdobidan gatavisuflebasats. Muzeumis randomime tanamshovlomba samsakhuri datova. Isini muzeumis akhal direktors ara professionalism sheadanashavleben da atskhadeben rom tamamdobaze mkhot natsionaluri mozdraobis mkhardacheris gamodanishnes. Muzeumis tanamshovlomi Dushetis munitsipalitetis gadatsqvetilebasats aprotesteben romlis mikhaitats vajaoba Chargalshi meored unda gaimartos. Pirvel rikshi სისუფთავის დავითსა. ეს არის თამარ აზიკაშვილის ისახალი პროექტი, რომლის გამოც კულტურის სამინისტროს ჩარგალში ვაჟა-ფშაველას მუზეუმის დირექტორად დანიშნა. მუზეუმის ყოფილი დირექტორი ლელა რაზიკაშვილი კი სამსახურიდან დაითხოვა. შეკითხვაზე რა გეგმები აქვს თანამდებობაზე დანიშნის შემდეგ თამარ აზიკაშვილს მხოლოდ ერთი პასუხი აქვს. თავრობა დამეხმარება და მეც მუზეუმის სახსრებით რაღაცას გავაკეთე. Directorii șețua ucur ca a protestat muzeumii stanam șromleba. Ahali directorii stanișnas, vida nexi uar opita cehta. Romul tagan orma tanam șromleba samsa huriu cu datova. Matican martabit, tamarazica șului directorat național uri mozrobis pharda ceris camodai nișna. Am istanis mechi de ucav și de baru, am istanis de da, cu el a persache tepsro. Ceagușas, gagușas, vin, oțnebiski, agada, hrili, vin, naționale, bieda, cu la informație, ce am avut, am zis, apasurat, mi-o am ales directorul. Am gasagreps, merge, gerobit, ahal director, svermivce, mi-mi tomrom, am aici de pe comisia, arvit, ginda raionidan, ginda, este situat, mega pormdes, albatokmi,
რო გადავაბარო ახალ ფონდის მცველს. სოფელ ჩარგალის მაცხოვრებლებს უკვე ეჭვიარებათ, რომ ლელა რაზიკაშვილი თანამდებობიდან ბიჭი და ივანიშვილის ჩარგალში სტუმრობის გამო გაათავისუფლეს. კულტურის სამინისტრომ თამარ რაზიკაშვილის დირექტორად დანიშნვის ერთ-ერთ მიზეზად ვაჟა ფშაველასთან მისი ნათესაური კავშირი დაასახელა. თუმცა ვაჟა ფშაველას შულთაშვილის ნინო რაზიკაშვილის მტკიცებით თამარ რაზიკაშვილი მწერლის პირდაპირ შთამომავალი არ არის. Maga tundo da tromai da mai sit katro vajab shavlas stav mauli biarian da biologi ure biarian magram. Zalian are lamazat ikce budne da are lamazat la parakov den vajab shavlas. Tu kena bobtro ararian stav mauli. Da sekurili ararian. Dushetis municipalitetis iniciativit chargalshi 25 avgustos vajaoba meoret gaimarteba. Ertkhl 14 iulis es dghesastauli ukve aghinishna. Samasi atasilaris ghirebulebis tepshebi meriistvis, vistvis amzadebs khalakis mtavroba dzvirad ghirebul sachukars amis garkovas dges metsxe arxi tsdilobda. Uke tsnobilia tenderši gamarjobuli SPS makale, romelis tepshebisatvis solidur anazghovrebas sakhamtsipo byudzhetidan miigebs. Franguli tepshebi pirveli sachukari ar aris, romlistvisats puls sakhamtsipo utsqebebidan ixtian. Gasul tsels meriam sasachukret 50000 tsali shokoladi barambosgan sheidzina. Tbilisis meria franguli firma porcelenis sasachukretebshebshi 298500 lars gadaixtis. Amis shesakheb informatsias liberali avrtseleps. Tenderi tebshebis shesadzenat meriam ivnisis dasatsqishi gamoatsxada, rogorc satendero dokumentatsiashia mititebuli gamarjebulma SPS makalem 20000 tebshi merias sadgamit kedelze sakidit da sasachukre sheputit unda gadastses. Biudzhetis kharjo chvens aris qovtis zalyan saintereso tema da utseb aghmovatchine rom merias khonda gamoatsxadebuli tenderi 300000 laris, rats თვალისწინებდა სასუვენირო თეფშების შეძენას. Როგორც ლიბერალი ჟურნალისტი სალომე ცეცხლაძე ამბობს, ამ და სხვა მასალებზე მუშაობისას მისთვის სერიოზული პრობლემა მერისგან ინფორმაციის მიღება გახდა. Ყოველთვის მერია გვეუბნება ასეთ რაღაცას, რომ ეს ინფორმაცია შეგვიძლია ჩვენ მოვიპოვოთ მერიის ვებგვერდზე ან სახელმწიფო შესყიდვების ვებგვერდზე, მაგრამ იქ არასოდეს არ დევს ის ინფორმაცია, რასაც ვითხოვთ. Vistvis apirebs meria dzviradghirebuli franguli tepshebis chukebas. Am shekitqvit sazogadoebastan urtiertobis samsakhurs miumartet. Kargi, didi madloba. Rogor aris sakme, anu shegizliat ro? Meriidan chventvis agar daurekav. Chesabamisat 20000 tepshis bedits gaurkoveli darcha. Დარწმუნებული ვარ, რომ ეს სუვენირები, ეგრეთ წოდებული და ბევრი სხვადასხვა არის ამ რანგში, სწორედ ამ მრჩევლის გულის მოსაგებად იქნება გამოყენება. ქართული ოცნების წევრი თინახი დაშელი ამბობს, რომ არჩევნების წინ მსგავსი შენაძენების გახშირება უკვე ტრადიციაა. ის მერიის მიერ თეფშების შეძენის პრინციპული წინააღმდეგი არ არის, თუმცა პრობლემას სხვა რამეში ხედავს. Im khalakshi sadats mosakhleobis mishnolvani natsili sigharibis zghvars kvemo tskhorobs khalakshi sadats sul ekhlakhans mokhta tsqaldidoba adamianebi daiqupnen da daiqupnen sakhlebis gaumartavobis gam merias aruno kondes esit imis pofuneba rom puli dakharjos imashi rashi chveni khalakis meria modmivat kharjos shokoladi 50000 tsali tepshebi da ase shemde Raiskizi da tsartsera ikneba Poliluxis tekhnologiyit datanili 300000 laris ghirebulebis tepshebze satendero dokumentatsiidan archans. Samagero tsnobilia rom tepshebis ukana mkharas Tbilisis gerbi ikneba gamosakhuli. Tbilisis sentralur ubnebshi mdebare shenoba nagebobebze granitis tufis da marmarilo saphasadakvebi massiurat ikargeba. Es imdros, rodesats naturaluri khvisgan damzadebuli mosapirketebeli khvis kvadratuli metris fasi 100-dan 500 laramde merqeobs. Arkhitektorta da arasamtorobo organizatsia da tsaromadglebis ganchadebit khalakis iersagaze pasutsgebeli khalakis munitsipaliteti amtom aset faktebze reagireba sore Tbilisis meria unda axtendes. Es khalakshi mokmedi ert-erti khvis damamushavebeli saamkroa. Როგორც აქ ამბობენ, მოსაპირკეთებელი გრანიტის ფასი საკმაოდ მაღალია. ფასი იწყება 100 ლარიდან და ადის 500 და ზევით. არის გრანიტი, რომელიც მარმარილოზე ძვირია, არის მარმარილო, რომელიც გრანიტზე ძვირია, რა. ეს ქალაქის ერთ-ერთ ძველუბაში, ნავთლუღში მდებარე მიწისქვეშა გადასასვლელის ბორდიურია, რომელსაც გრანიტის მოსაპირკეთებელი ფილები უკვე მოხსნილი აქვს. ეს აბლაბარში მდებარე წარსულში ცნობილი ეგრეთ წოდებული გოგილოს აბანოა, რომლის ფასადზე ბოლნისის ტუფის მოსაპირკეთებელი ფილების ნაწილი უკვე მოხსნილია. ეს კი თავისუფლების მოედანზე მდებარე ხელოვნების სახელმწიფო მუზეუმის ადმინისტრაციული შენობა, რომლის ფასადიდან დაკარგული გრანიტის ფილების რაოდენობა არც თუ ცოტაა. აქ დაუდოთ ეს თორე, მოიპარავს ვინმე. Tbilisis hamkris tamjdomaris Aleksandr Elisashvilis tkmit is rom khalakis tsentrshi mdebare shenobebidan mosapirketebeli filebi masobrivat ikargeba shesadzloa vinmes interesebshi shediodes.
მრავლდება და ბევრდება სამწუხაროდ თბილისში იმ შენობათა რაოდენობა, რომელზეც ესე მოსაპირკეთებელ მასალას აძრობენ და ესეც შემზარავ სახეს იღებს ხოლმე შენობები. ეჭვები ჩდება, რომ ამას უკვე რაღაც თითქოს ორგანიზებული სახე ეძლევა, იმიტომ რომ ეს არის საკმაოდ ძვირადღირებული მოსაპირკეთებელი მასალა და შეიძლება ვიღაც ინტერესი შედიოდეს პირდაპირ დაკვეთაც კი იყოს. მიუხედავად იმისა, რომ კონკრეტულ შენობას შესაძლოა კერძო მფლობელი ხავდეს, არქიტექტორი გიგა ბათიაშვილი მისი მოპირკეთების დაზიანების შემთხვევაში პასუხისმგებლობას ქალაქის მერიას აკისრებს. გაბედოს რომელმე მოქალაქემ მე საკუთრებ თავის სახს მიაშენოს გარედან ან მოაშენოს რაღაცა, ან მოანგრიოს შესასვლელი. ვინ ამოიღებს ამაზე ხმას? პირველ რიგში მერია. რატომ არ უნდა დაიცვას ქალაქის ინტერესები, როდესაც ლაპარაკი არის ქალაქის იერსახეზე, შენობის ფასადზე, შენობის მოპირკეთებაზე. ვინ არის პასუხისმგებელი ქალაქის ცენტრში ფასადებიდან მოსაპირკეთებელი ქვების გაქრობაზე? ამ პრობლემის შესახებ თბილისის მერიაში კომენტარს არ აკეთებენ. ავტოსაგზაო შემთხვევა მელიქიშვილის გამზირზე ჟურნალისტ ნანა ლეჟავას მანქანას უკვნიდან სამარშრუტო ტაქსი დაეჯახა. ადგილზე მისულმა საპატრულო პოლიციამ სამარშრუტო ტაქსთან ერთად ექსპერტიზის ჩასატარებლად გადაიყვანა ჟურნალისტის ავტომანქანაც. ნანა ლეჟავა ამბობს, რომ დაზარალებული თავად არის და მისი მანქანა ექსპერტიზაზე გადაყვანას არ საჭიროებდა. იმიტომ გასარკვევი, იმიტომ გადასაყარი მანქანები დაიმუშოს ექსპერტიზაზე. მაგას ვიძახებ, მეტი არა. მე დრო დამეჯახა მანქანა, დავეჯახე ინერციი წინა მანქანას და ყოვნა გაირკვეს არა. აუ პირველი მანქანა რა შუაში. მე ვერ გადავწყვიტავ, მაგრამ არ ვიცი წესები და ისინი და დაარკვევენ თვითონ. თქვენი სახელი და წესი დაარაფერ შუაში არის. როდესაც გავიგონე უბრალოდ შეჯახების ხმა და გავიგონე რომ მანქანამ დამარტყა უკნიდა და იმასაც ამ შეჯახების იმასაც დაეტაკა მანქანა უკნიდან. რა თქმა უნდა, მოვიდა პატრული, მანქანა ორივე დაზღვეულია, თავად მძღოლი მეუბნებოდა რომ თუ დაზიანება არ გაქვს, იქნებ წახვიდე, თუ ჩემთან პრეტენზია არ გაქვს, გოდიშიც მომიხადა მძღოლმა. და რამდენიმე წუთის წინ ცნობილი გახდა, რომ ახმეტაში სტუდია GNS-ის ჟურნალისტ და ოპერატორს ცემეს. გადამღები ჯგუფი ახმეტაში უკანონო ხეტყის მოჭრაზე რეპორტაჟის გადასაღებად იყო ჩასული. ინციდენტი ერთ-ერთ გადასამუშავებელ პუნქტში მოხდა. სატელეფონო ხაზია სტუდია GNS-ის ჟურნალისტი ვასილ დაბრუნდაშვილი. ვასილ, რა მოხდა ახმეტაში? იქნებ უფრო დეტალურად მოგვიყვე, ვინ არიან ის ადამიანები, ვინც თავს დაგესხნენ? რაცია, ინციდენტი მოხდა დაახლოებით 10 წუთის წინ. გაურკვეველი ადამიანები დაგვესხეთ თავს. იყო ერთ-ერთ გადამამუშავებელ ქარხანაში ვიყავით ვისული, სადაც უკანონო ხეტყის მოჭრის შედეგად ეს ხეტყე თავსდება, ანუ მოჭრილი მასალა თავსდება ამ ქარხანაში და შემდეგ მიმდინარეობს მათი გადამუშავება. ამ დაწესებულებას არ გაჩნდა არანაირი ლიცენზია. ჩვენთვის ასეთი დაწესებულების ადგილმდებარეობა გახდა ახმეტაში ცნობილი, არაერთი, არამედ რამდენიმე ასეთი დაწესებულება, რომელიც გახსნილი არის კერძო სახლებში. და სწორედ ერთ-ერთ სახლში ვიყავით ვისულები და ვცდილობდით ამ ერთ-ერთი დაწესებულების მეპატრონესთან გასაუბრებას, როდესაც გამოვიდა ამ სახლიდან, ანუ მეპატრონე იყო ამ დაწესებულების, რომელსაც ფიზიკურად გავისწორდა, ნაცები არის სასტიკად ჩემი ოპერატორი, დაგვიპტრიეს აბსოლუტურად ვიდეო კამერა, აპარატურა აბსოლუტურად არ ქცეა გადადგურებული, გაწეხილია მიკროფონი, თუმცა ჩვენ შევძელით ამასალის გადარჩენა და კასეტი განჩენა და ეს კასეტა ეხა ჩვენ გვაქვს თან და შემდეგ ჩვენი მაყურებელი ამ კადრებს იხილავს, როგორ უწორდებოდნენ ფიზიკურად კვირის რეპორტაჟის გადამღებს ჯგუფს უკანონო საწარმო წარმომადგენლები. ეს არ იყო ერთადერთი ინციდენტი ამ საღამოს, ჩვენ მეორე ინციდენტი ჩვენ გვაქვს, როდესაც მეორე გადამამუშავებელ პუნქტზე ვიყავით მისულები, იქაც მოხდა ჩვენზე თავდასხმა, თუმცა ფიზიკურ აგარისწორებას მათ ვერ მოახერხეს და გამოგვაგდეს უბრალო ტერიტორიიდან. ამის შემდეგ ჩვენ მივედით მეორე გადამამუშავებელ ქარხაში და იქ უკვე ფიზიკურად გაგვის წორდნენ, როგორც უკვე გითხარით, დაცები არის ოპერატორი. ვასილ, თუ მიმართეთ სამართალდამცავ უწყობებს და როგორია მათი რეაგირება? სამართალდამცავ სტრუქტურებს ვივართავთ ამ წუთებში, იმიტომ რომ ეს ინციდენტი მოხდა დაახლოებით 10-15 წუთის წინ და ეხა ვაპირებთ, რომ საავადმყოფოში მივიდეთ, იმიტომ რომ დაშავებული არის ჩემი ოპერატორი, სისხლები აქვს ხელებზე, ფეხებზე, ტაზე და უნდა გამოვიძახოთ საპატრულო პოლიცია და უნდა მივმართოთ სამედიცინო პუნქტს, რათა მოხდეს პირველადი დახმარება. დიდი მადლობა. სტუდია GNS-ის ჟურნალისტი ვასილ დაბრუნდაშვილი გუყებოდა მედიაზე თავდასხმის კიდევ ერთი ფაქტის შესახებ.
Ჟურნალისტი ნინია კაკაბაძე ტელეკომპანია მაესტროს ეთერში მეცხრე არხის მისამართით გაკეთებული კომენტარის განმარტება სახდენს და უზუსტობისათვის ბოდიშს სიხდის. კაკაბაძემ გადაცემა პოლიტმეტში მეცხრე არხი ინფოცხრად მონათლა, ამასთან გაეროს მედია მონიტორინგის შედეგების მოშველიებით მეცხრე არხი თითქმის რეალ ტივის გაუტოლა მასში, როდესაც მედია მონიტორინგის შედეგებში მეცხრე არხი და რეალ ტივი არც ერთ ასპექტში ერთად არ არიან მოხსენიებული, გარდა იმისა, რომ მედია საშუალებების ჩამონათვალში ყველა ტელევიზია ერთმანეთის გვერდით წერია. Info 9 არის სად იქვე სადაც არის მაგალითად ტელეკომპანია იმედი და Real TV. დაახლოებით Real TV-ის დონეზე არის მიკერძოებულობის და არაობიექტურობის. Am განცხადებიდან მეორე დღეს ნინია კაკაბაძე მეცხრე არხთან საუბრისას აცხადებს, რომ მაესტროს ეთერში შეცდომა დაუშვა და თავის კომენტარს განმარტავს. კაკაბაძე ამბობს, რომ როდესაც მაესტროს ეთერში ინფოცხრას ახსენებდა, მეცხრე არხს გულისხმობდა, ხოლო როდესაც მეცხრე არხი თითქმის რეალ ტივისთან გააიგივა, ამ ნაწილზე დღეს აცხადებს, რომ მისთვის ეს ორი არხი რადიკალურად განსხვავებულია. ეს იყო ჩემი მექანიკური შეცდომა, როდესაც საუბრობდი მეცხრე არხზე და ვამბობდი ინფოცხრას. ინფოცხრა მედია მონიტორინგის სიაში არ არის მოხვედრილი ჩემთვის, როგორც მაყურებლისათვის, არავითარ შემთხვევაში არ არის Real TV-ის ზუსტი ასლი არც ერთი სხვა ტელევიზია, მათ შორის მეცხრე არხი, ყველაზე ახლოს Real TV-სთან ჩემი სუბიექტური აზრით არის იმედი. Media expert Ian Tadzistvis miugebelia telekompania Mechri Archis romelime sva media sashvalebasan agreva, radgan Archis tanamshomlebis profesionalizmi masshi echs aritsvs. გუშინ სწორედ კარგი პრეცედენტი იყო იმისთვის, რომ შემდეგ, როდესაც ვინმე ისაუბრებს ინფო 9-ზე ან TV 9-ზე, ძალიან კარგად და თავის პირველ რიგში თავისთვის დაადგინოს, რომელზე საუბრობს და შემდეგ ცხადია საზოგადოებასაც მიაწოდოს ამის შესახებ თავისი აზრი. გადაცემა პოლიტმეტრში ჟურნალისტები ნინია კაკაბაძე, მერაბ მეტრეველი და ბასა ჯანიკაშვილი გაეროს მიერ ჩატარებულ მედია მონიტორინგზე საუბრობდნენ და მონიტორინგის შედეგებს განიხილავდნენ. მერაბ მეტრეველი ამბობს, რომ მისთვის ეს მონიტორინგი უინტერესოა, შესაბამისად არც ნინია კაკაბაძის პათოსი ზიარებს. ჩემთვის არის ნაკლებად საინტერესო ასეთი ტიპის მონიტორინგი, ერთადერთი მიზეზის გამო, ეს მონიტორინგი არ არკვევს მთავარს, რას უმალავენ სხვადასხვა სატელევიზიო არხები საზოგადოება. ნინია კაკაბაძე პირველი არ არის, ვინც მეცხრე არხი გაეროს მონიტორინგის მოშველიებით გააკრიტიკა, თუმცა კაკაბაძისგან განსხვავებით მათ განმარტება აღარ გაუკეთებიათ. კონკურენტ მეცხრე არხს 900-ზე ნათი ლაზაშვილთან ერთად მოკლეს დღის მთავარი და მნიშვნელოვანი ამბები კიდევ ერთხელ შეგახსენებთ. კადო ვარძილაშვილის და სპორტის სხვა მაღალჩინოსნების სამტრედიაში გადასახლების რეალური მიზანი ვიდეოკადრებით დასტურდება. გადაღებული მასალა სპორტის მინისტრის იმპირებთან კავშირს ადასტურებს, რომელმაც რამდენიმე დღის წინ კახიკალაძის მშობლიურ სოფელში პროვოკაცია მოაწყვეს. ერთ-ერთი მათგანი კრივის ფედერაციის ვიცე-პრეზიდენტი დავით ციკლაურია. მის გარდა გომის ჩხუბის კადრებში ამოცნობილია კიდევ რამდენიმე პირი, მათ შორის ორი თბილისელი მოკრივე ძმები დუნდუები. თბილისიდან სამტრედიაში გადასხმული სპორტული დესანტი სასტუმრო ცისკარში ცხოვრობს. ამერიკული პეპლის საწინააღმდეგო ხსნარი საკუთარი მოსახლეობის წინააღმდეგ. მომწამლავი ნივთიერება წალენჯიხის ადგილობრივმა ხელისუფლებამ ქართული ოცნების მომხრეთა შეკრების ადგილზე გამოიყენა. მავნებლობა ჩადენილია სურსათის უნებლობის სამსახურის ავტომანქანით. ბინარიან ადამიანები, ვინც თავს უფლებას აძლევს ხალხის შეკრების ადგილზე მომწამლავი ნივთიერება გაუშვას. ერთ-ერთი მათგანი წალენჯიხის რაიონის ადგილობრივი შემწამლელი ლენი მკვარაცხელია. მან დღეს 10 ადამიანი მოწამლა. უწყებათა შორისი კომისიის რეკომენდაციისა და დაკისრებული ჯარიმის მიუხედავად ქვეყნის გამგეობებში კვლავგრძელდება ნაციონალური მოძრაობის უკანონო აგიტაცია. ამჯერად მართველი პარტიის პლაკატები საკუთარ კაბინეტში ოზურგეთის რაიონის სოფელ კონჭკათის რწმუნებულს აქვს გამოკრული. ამის გარდა ნაციონალური მოძრაობის საარჩევნო შტაბები დუშეთისა და სიღნაღის რაიონების საკრებულოებშია განთავსებული. ნახეთ სახელმწიფო შენობები, რომლებიც ნაციონალური მოძრაობის პარტიულ შტაბებად არის გადაქცეული. საკრებულოებისა და გამგეობების გარდა სააკაშვილის ხელისუფლება საკუთარი პარტიული მიზნის ის თეატრსაც იყენებს. რა მოხდება იმ შემთხვევაში, თუ არ შეწყდება პოლიტიკური რეპრესიები და თუ საპარლამენტო არჩევნები გაყალბების ფონზე ჩაევლის? ამერიკელი გავლენიანი დიპლომატი იმ საფრთხეებზე საუბრობს, რომელიც საქართველოს ელის. შეერთებული შტატების ყოფილი ელჩი საქართველოში უილიამ კორტნი კიდევ ერთი დასავლელი პარტნიორია, რომელიც აცხადებს, რომ არჩევნების გაყალბების შემთხვევაში ქვეყანა დასავლეთის ნდობას ვაშინგტონი კი თბილისთან თანამშრომლობის ინტერესს დაკარგავს. მეცხრე არხის ექსკლუზიური ინტერვიუში უილიამ კორტნი საქართველოში პოლიტიკური ოპოზიციის რეპრესიებზე ჟურნალისტების დევნასა და შანტაჟზე საუბრობს.
საქართველოს ხელისუფლებას ეკონომიკური განვითარების ახალი პოლიტიკა აქვს. პრემიერ-მინისტრი ბიზნესში მთავრობის აქტიურ ჩარევას ითხოვს. ანომერაბიშვილი კახა ბენდუქიძის პრინციპებზე უარს ამბობს და თავისუფალი ბაზრის ნაცვლად საბჭოთა კავშირის დროინდელ ეკონომიკური სქემის დამკვიდრების მომხრეა. ყოველ შემთხვევაში ამას ეუბნება იმ გლეხებს, რომლებიც თანაც წინა საარჩევნო შეხვედრებს ატარებს. უკრაინაში ნაყიდი მაცივრები პრემიერ-მინისტრის კიდევ ერთი დაპირებაა. Da, უცხოეთის მთავარი ამბები სირიიდან ომი ლიბანსაც გადაედო ქვეყანაში რელიგიური დაპირისპირება ახლო აღმოსავლეთის პატარა სახელმწიფო სირიის კონფლიქტში ჩათრეული აღმოჩნდა. ბაშარ ასადის მომხრეები და მოწინააღმდეგეები უკვე ლიბანშიც ებრძვიან ერთმანეთს. კონფლიქტი ქვეყნის საზღვრებს გასცდა. ლიბანის საბრძოლო მოქმედებების ეპიცენტრი ქალაქი ტრიპოლია. Bashar Assad-ის მომხრე ალავიტებსა და სირიის რეჟიმის მოწინააღმდეგე სუნიტებს შორის შეტაკება ლიბანის სიდიდით მეორე ქალაქ ტრიპოლში გვიან ღამით დაიწყო. დაღუპულია 10 ადამიანი, მათ შორის ერთი ბავშვი. დაჭრილია ასზე მეტი. დაპირისპირებული მხარეები ტყვიან ფრქვევებთან ერთად ნაღმთხორცნებსაც იყენებენ, რის გამოც ქალაქში საგრძნობი ნგრევაა. ადგილობრივები ხელისუფლებას უმოქმედობაში ადანაშაულებენ. Situația Tripolisში უარესდება, მთავრობა პასუხისმგებლობას გაურბის. Ამის გამო დაპირისპირებულ მხარეებს შორის კონფლიქტი უკიდურესდება. Წარმოშობით ტრიპოლელმა ლიბანის პრემიერ-მინისტრმა ნაჯიბ მიკათმა მშობლიურ ქალაქში განვითარებული მოვლენების შემდეგ საგანგებო განცხადება გააკეთა. პრემიერ-მინისტრი გასული საუკუნის 70-იანი და 90-იანი წლების სამოქალაქო ომის განმეორების საფრთხეს ხედავს. შესაძლოა დაპირისპირების თავიდან ასარიდებლად მხარეები რამდენჯერ მეგავაფრთხილეთ. უკვე აშკარაა, რომ ლიბანის სირიის კონფლიქტში ჩათრევის ზღვარზეა. ზოგი სურვილია იმ ძიმე დროში დაგვაბრუნოს, როდესაც ქვეყანაში სამოქალაქო ომი მძვინვარებდა. Დღესვე სირიიდან ლიბანში გაეროს სამხედრო დამკვირვებლები გაემგზავრნენ. მანდატის ამოწურვის შემდეგ გაეროს სამშვიდობო მისიის წევრები დამასკოდან ბეირუთში ავტომობილით მიდიან. Ჩრდილო და სამხრეთ კორეას შორის სიტუაცია კვლავ იძაბება. ამჯერად მიზეზი ამერიკელი ინსტრუქტორების მონაწილეობით სამხრეთ კორეაში დაგეგმილი სამხედრო წვრთნებია. მათი ჩატარების შემთხვევაში ფხენიანი სეულ სამხედრო ძალის გამოყენებით ემუქრება. წვრთნების პირველ დღეს 56,000 სამხრეთ კორეელი იყო მობილიზებული. 2010 წელს ანალოგიურ წვრთნებს ორ დედაქალაქ შორის დაძაბულობის სერიოზული ესკალაცია მოყვა და საზღვართან სროლებს 4 სამხრეთ კორეელი შეეწირა. ეგვიპტე ფინანსურ დახმარებას ითხოვს საერთაშორისო სავალუტო ფონდთან თითქმის 5 მილიარდის სესხის თემა განიხილება. ქაიროში ამ მიზნით სავალუტო ფონდის დირექტორი ჩავიდა. გასულ კვირას ეგვიპტის ფინანსთა მინისტრმა განაცხადა, რომ ქაირო დაგეგმილზე უფრო დიდი სესხის აღებას აპირებს. ეგვიპტის წინა ხელისუფლებამ სავალუტო ფონდს 3 მილიარდიანი სესხის თხოვა, თუმცა შეთანხმება აღარ შედგა. შეგახსენებთ, რომ ეგვიპტური რევოლუციის გამო მრავალმა უცხოელმა ინვესტორმა ქვეყანა დატოვა. განსაკუთრებით მძიმე მდგომარეობაში საბანკო სექტორი აღმოჩნდა. 10 კონცერტი და 15-მდე სიმღერა ბერა ივანიშვილის სოლო კონცერტებისთვის ემზადება. პროექტის სახელწოდებით კვირდები სტარტს ხვალოცაძე საჩხერეში აიღებს. ბერა საქართველოს მასშტაბით ერთვიან ტურნეს იწყებს. მომდევნო კონცერტი 26 აგვისტოს ბათუმში იგეგმება. კონცერტების სერიას კი სექტემბრის ბოლოს თბილისის გრანდიოზული შოუ დახურავს. მე არ ბათუმი. Პირველი სოლო კონცერტისთვის მზადება თითქმის დასრულებულია. ორგანიზატორები ბერასთან ერთად ბოლო დეტალებს ათანხმებენ. ხვალ ტურნე კვირდები იწყება. ორგანიზატორები თითოეულ კონცერტში განსხვავებული დეტალების შეტანას აპირებენ. 10 შოუ, რომლისთვისაც მზადება რამდენიმე თვე ამიმდინარეობს, ყვალინდელი ღონისძიებით გაიხსნება. 24 საათი შრომობენ იმისთვის, რომ ეს კონცერტი, ეს ღონისძიება გამოვიდეს ძალიან წარმატებული და მე ვიტყვი, რომ ესეთ მასშტაბის კონცერტი მე რაც მინახავს, ნუ ჯერჯერობით არ ყოფილა. მომღერალი, რომელიც მუსიკალურ ხელოვნებას 4 წლის ასაკში ეზიარა, სიმღერებისა და ტექსტების ავტორი თავად არის. როგორც ამბობს, არც ტექსტი და არც მუსიკა ფურცალზე არასდროს გადააქვს. სიმღერები პირდაპირ სტუდიაში იწერება. ყველაფერს ვაკეთებ და ვქმნის სიყვარულით, პირდაპირ გულიდან მოდის, რა ჩემს მენელს ველაპარაკები, ისე როგორც ჩემ სახლობელს. ამბობს, რომ პროექტი ქართულ ოცნებას სიკეთეს და სიმართლეს ეძღვნება. კონცერტების ფარგლებში ბერა მსმენელს სიურპრიზებსაც შესთავაზებს. ამ პროექტისთვის რამოდენიმე ექსკლუზიური სიმღერა იქნება. ერთი სიმღერა სამაცაიმ, ერთ-ერთი ჩემი საყვარელი, ამერიკელ სტუმართან ერთად შეასრულებ, აგაგი ხელთ, ამ რეპერის სახელს, საკმაოდ ცნობილი რეპერი ამერიკაში. სპეციალურად ამ პროექტისთვის საქართველოს ამერიკელი ქორეოგრაფი ეწვია, რომელმაც უკვე 30 ცეკვა დადგა. ბერასთან ერთად დიდი ხანი აქვს მუშაობ გრანდიოზული პროექტისთვის ვემზადებით. შოუსთვის სხვადასხვა ჟანრის ქართველი მოცეკვავეები შევარჩიეთ.
შეკითხვაზე თუ როგორ შოუს შესთავაზებენ ისინი მაყურებელს, ვის დომ რაუნდსმა ერთი სიტყვით უპასუხა. გიში. 23 აგვისტოდან ბერა მაყურებელს 10 გრანდიოზულ შოუს შესთავაზებს. რამოდენიმე ცნობილი სიმღერა, ბევრი ახალი სიმღერა შესრულდება და კარი ყველასთვის ღია, აქ სულ რაღაცა საავნიშნათ, ქართველები მაინც ყველაზე თბილი ხალხი ვართ, კამერების წინაც მე არ ვთამაშობ ნაღდი ვარ, ვიხარჯები სცენაზე თითქოს პირველად გავდი ვარ. და ბოლოს ეკაბერძემ თავარი კითხვის სტუმრებისა და თემების შესახებ თავად გვესაუბრება ეკა საღამომშვიდობისა. საღამომშვიდობისა ნათია, მივესალმები მეცხრე ახის მაყურებელს. პრეზიდენტი საცხოვრებლად ყვარელში გადადის, დღეს განაცხადა მანამის შესახებ. მე თვითონ გადმოვალ აქ საცხოვრებლად და მთლიანად დავკავდები რთველით, აცხადებს მიხეილ სააკაშვილი. რას უკავშირდება პრეზიდენტის შიდა მიგრაცია? რა შეიძლება მოხდეს არჩევნების შემდეგ და რას ნიშნავს ვანო მერაბიშვილის პრემიერ-მინისტრად დასახელების გადაწყვეტილება? მთავარ კითხვას ვასილ მაღლაფერიძე უპასუხებს. გადაცემის მეორე ნაწილში ვისაუბრებთ იმის შესახებ, არის თუ არა თანაბარი და სამართლიანი წინასაარჩევნო გარემო საქართველოში. ეკა სირაძე დელონე გადაცემაში მთავარი კითხვა. მადლობა ეკა და წარმატებები. მთავარი კითხვა რამდენიმე წუთში ახალი ამბის დასრულებისთანავე გავა ეთერში. თქვენ უყურებთ მეცხრე აღ 9 საათზე ნათია ლაზაშვილთან ერთად. მე ყველამდე გემსდობით ნახვამდის.